Twenty shows maybe, Prince of the Geronimo. Twenty shows maybe, Prince of the Geronimo. Twenty shows maybe, Prince of the Geronimo. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. ფაქოს ამიტოსაც ციკას და უამრავ ველას. ვინც თვალს ადევნებს ამ გადაცემას და ვინც კარგად გაიხსენებს ამ სიმღერას, აბა შემოვხედე, ალბათ გაგახსენდი. ბავშვობაში მოუსმენდი ცებნილები ჯერონიმო, შავი პრინცის ძმები. ერთ დროს კერო გადავრიეთ თბილისელები, პირველები ბეგუებით ბლოკსაც დროსაც გაუსარიტე ველოდებით დროსაც შევიცვალეთ სტილი ყველა მოქმედებით ვაპატიეთ ყველას ფეხ მოგეწონებით და გვიმალე სცენა ეთერი პირდაპირი ვაკაკუნებ მაგრამ ყველა კარიე ჩაკეტილი მესმის რატომ ბრაზობს შეყვარებულის მამა აც მე მენდომებოდა სიძე ჩემის თანა ასე ექცევიან აქ ჩამოსულებს კარგია ყურადღებას თუ არ მიექცევ სულებს რამდენჯერაც თქვენებურა დაფცინეთ ჩვენ სიმდენჯერ სიტუაცია ნახე რამდენი ვასკოვი ეცაში შენ თუ ვასკოვი ხარ რატომ ზიხარ სახში ნებისმიერი როლია ასეთი პასუხე ტაში და მიეკებობა მოგისმ Twenty shows maybe, Prince of the Geronimo. Eight of the moves we know, hip hop Sakaibo. Javier Aguarido, Demo de Kunda Gaga Quirvo. Twenty shows maybe, Prince of the Geronimo. დაგიბრუნდით და სახელი შემიცვალე აგარ აბარ ცუდი და რეპისთვის მოგვიცალე არც მწვანე ფერი მინდა აგარც მინდა შავი უბრალოდ პრინციპი ვარ თქვენი შოუს მეგობარი საქმელი იმდენი დამიგროვდა ასათიანის პროფიში მისვლას თხოვდა მაგრამ გადავეფიქრე დროზე მომედი გოზე ვარ თქვენ შოუში რუსტავი ოცემ ანდრი შავი პრინცი ეყლათ ეთრი წვერით ჩემ ცხოვრებაში შეიცვალა ყველა ფერი სილოკ მობირდო ცხოვრების აკალი სტილი რადგან სახში მელოდება შვილები და თქვენი შოუ ესეთი პენსიაზე უნდა ვიყო მაგრამ სხვაზე ვიცი ვაღნაკლები ისევ დევარ ამ ფენაზე ჯოსტარზე ღერიან ჩემ სიმღერებს მიქარია ისევ ვახსოვართ ინე იჯერებს Hip-hop Sakaibo Javier Aguarido Demo de Kunda Gaga Quirvo Twenty shows let me Principi da Geronimo Naran-naran-hey Naran-melon